მის საქართველო პრესტიჟული ტიტულია, თუმცა სახიფათოც. რამდენი რამისთვის უნდა იყო მზად? პირველ რიგში იმისთვის, რომ ხალხის დიდი პროცენტი კრიტიკულად, უფრო სწორედ კი ზე კრიტიკულად მოგიდგება. მართალია, გულის სიღრმეში შეიძლება მოეწონო კიდეც, მაგრამ მაინც. გარდა ამისა, ერთი წელი ამ გვირგვინის ზიდვა ბევრ მოვალეობას მოიცავს. ამის მიუხედავად, აგერ უკვე მეათე წელია ქართველი ლამაზი გრძელფეხება, თუ არც ისე გრძელფეხება გოგონები. მოკლედ, ისინი, ვინც საკუთარ თავს მისობის ღირსად თვლის, იმიჯ ცენტრში მიდის, შემდეგ კი ოცეულში იწყებს თავის დამკვიდრებას. არა, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი გამომივიდა და მე ძალიან მიხარია, რომ მოვხდი ოცეულში და გავიცანი 20 ახალი მეგობარ. მე მგონი ხელი შემშლელი არაფერი არ არის. პარამეტრებში ნორმალურად ვარ, ნუ 83-90 არა, მაგრამ 1-2 სანტიმეტრი არის განსხვავება. გამოვალენ ჩვენი შესაძლებლობის მაქსიმუმს, პირობას გაძლევთ, რომ არავინ არ დაიჭირო. როგორ გგონია, გამოავლე? კი, ანუ ამ ნერვულობის ფონზე მაინც გგონია, რომ ღირსეულს წავსკევი. საიუბილეო კონკურსი წელს რაბათის ციხეში ჩატარდა. ლამის გამინუსებული ტემპერატურის მიუხედავად, ოცეულში თერმომეტრი ალბათ საოცარ მაღალ ნიშნულებს მიაღწევდა. ფაქტია, გოგონები არც სიცივეს და არც კრიტიკის შიშს არ ეპუებოდნენ. მართლა აქვს მნიშვნელობა იმ ხან მოკლეც რო იყოს ეს პირადი მოსამზადებელი, იმიტომ რომ ის ჩვენ ვიყავით, მე მგონი დაახლოებით 3 კვირა, მართლა ცოტა იყო, იმიტომ რომ ვერ მოასწრ ყოველთვის გაკეთებს, რაც საჭიროა იმ საერთაშორისო ასპარესზე რო დაგჭირო. პროგნოზი ბევრნაირია, შანსები კი სრულიად თანაბრად რომ არ გადანაწილდება, ამას ყველა ხვდება. ვინ გახდა პრესტიჟული ტიტულის მფლობელი, ვინ წარადგენს საქართველოს საერთაშორისო კონკურსებზე და რამდენად გამართულდა ჟიურის პროგნოზი, ამაზე ჩვენ უკვე ხუთშაბათს 19:30-ზე ნიუსბოქსში მოგიყვებით. უყურეთ ვრცელ სიუჟეტს მის საქართველოზე, ხუთშაბათი 19:30.